ჩემი ლილუა ჯუჯაპუდელის და თოიპუდელის ნაჯვარი არის 6 თვის, აცრები ყველაფერი ჩატარებული აქვს, რაც საჭიროა და დანარჩენი დავდივართ ვეთთან და ვაკონტროლებთ ყველაფერს. 23 მაისიდან თბილისში პატრონიანი შინაური ცხოველების შემოწმება იწყება. პროგრამას კარდაკარ ჰქვია და მას ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს თანამშრომლები უზრუნველყოფენ. ისინი შეამოწმებენ, არის თუ არა ცხოველი ვაქცინირებული. არის თუ არა იდენტიფიცირებული და რეგისტრირებული, სტერილიზებული ან კასტრირებული. ასევე შეამოწმებენ მათ საცხოვრებელ პირობებსაც. ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო პატრონიანი ცხოველების მოვლა-პატრონობის პირობების გაუმჯობესებისა და მათი მეპატრონეობის ცნობიერების ამაღლების მიზნით იწყებს პროექტს კარდაკარ, რომლის ფარგლებში ჩვენი თანამშრომლები წინასწარ დაგეგმილი მარშრუტით გადაადგილდებიან, კარდაკარ ივლიან და მოინახულებენ ცხოველებს, მათ მეპატრონეებს, მისცემენ ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რა ვალდებულებები აქვთ მეპატრონეებს, ეს იქნება სტერილიზაცია, კასტრაცია ცხოველების, ვაქცინაცია, რეგისტრაცია, იდენტიფიკაცია და ამ ყველა პროცედურას შესთავაზებენ მისამართზე. ეს ყველაფერი არ ემსახურება მოსახლეობის დაჯარიმებას და თუ შევეხებით სანქციებს, ჯარიმებს, თუ ადამიანი არ გაითვალისწინებს იმ მითითებებს, შენიშვნებს, არ გამოსწორებს ცხოველთა მოვლა-პატრონობის დარღვევებს, რაც იმ მომენტში დადგინდება და მოვლა-პატრონობის წესების დარღვევაზე, გაუსტერილებელ ცხოველზე, დაურეგისტრირებელ ცხოველზე არის 8 ლარიანი ჯარიმა და განმეორებით 50 ლარიანი, მაგრამ მე ვიცი, რომ კანონის მიღების შემდეგ გაცილებით მაღალი ჯარიმები იქნება ამ ყველაფრის შეუსრულებლობას. საკმაოდ დიდი გამოწვევა არის ჩვენთვის მიუსაფარი ძაღლების პრობლემა. და მიუსაფარი ცხოველების გამრავლების პირველ წყარო არის პატრონიანი ცხოველები. ხშირ შემთხვევაში მეპატრონეები უმეთვალყურეოდ ტოვებენ თავიანთ ოთხფეხა მეგობრებს ქალაქის ქუჩებში და არ ახდენენ იმ ვალდებულებების შესრულებას, რაც მათ აკისრიათ. მთელი ქალაქი უნდა მოვიცვათ, ვიწყებთ გარეუბნებიდან, საკუთარი სახლებიდან, საკუთარი დასახლებიდან და ნელ-ნელა მთელ ქალაქს მოვიცვათ. ამ ინიციატივასთან დაკავშირებით მოქალაქეები თავიანთ მოსაზრებებს გვიზიარებენ. ეგ ალბათ უფრო იმათია გათვლილი, ვისაც ეს ბიზნესად აქვს ქცეული, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ მე ერთი ძაღლი მყავს და ბიზნესის კუთხით არ უყურებ. მე უყურებ სუფთა მართლა ჩვენი მეგობარია და მართლა ჩვენი ოჯახის წევრია და ვუვლი მაქსიმალურად როგორც შემიძლია და აი სადაც ხდება უკვე მათი შეჯვარება, შემდგომ უკვე გაყიდვა, აი იქ უნდა მოხდეს ნამდვილად მონიტორინგი და ნამდვილად უნდა შევიდეს და გააკონტროლოს რა პირობებში არიან, თუნდაც ამდენი ძაღლი ერთად, ლეკვები, დედაშვილი, სადაც 5 ძაღლი და მეტია, იქ რა თქმა უნდა საჭიროა და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, სადაც პირიქით ხვევლებით ძაღლებს თითო ყავს და ოჯახის წევრად მიგვაჩნია, იქ მონიტორინგი ვფიქრობ დიდად არ არის საჭირო. მიკი არის ჩვენი მეგობარი. ჩემ მესამე შვილი, სულ 3 ბიჭი მყავს და არის ნაბოლარა. ძალიან უყვარს თამაში, არის ძალიან ცელქი და ძალიან შეგვაყვარა თავი. უკვე 2 წლის ხდება მალე სექტემბერში. ვაქცინებით რა თქმა უნდა ჩატარებული გვაქვს. ჩემი აზრით, კაი წამოწყება არის, სომბერი სამაღლება საჭირო არის. პრინციპში კი იციან კიდევაც, მაგრამ ზოგ საშუალება არ აქვს ალბათ. ესაც აცრები გავუკეთებთ ეს პროცედურები ჩაუტაროთ, მაგრამ არ ვიცი, საერთოდ ვფიქრობ, რომ ძალიან კაი წამოწყება არის. ცხოველთა დამცველებს მიაჩნიათ, რომ კარდაკარ კარგი ნაბიჯია, თუმცა არა საკმარისი. მხოლოდ თბილისში მიღებული ზომები პრობლემას ვერ მოაგვარებს მთელი ქვეყნის მასშტაბით, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც რეგიონში გაცილებით რთული ვითარებაა. რაც შეეხება თვითონ ამ მოდით დავარქვათ ინიციატივა, რომელიც ნამდვილად მათი საქმეა, ეს რა თქმა უნდა კარგია, ცუდი ნამდვილად ვერ იქნება. უბრალოდ გამომდინარე იქედან, რომ აღსრულების შემთხვევაში, ანუ დარღვევების აღმოჩენის შემთხვევაში, რომელსაც აუცილებლად აღმოაჩენს ცხოველთა მონიტორინგის სააგენტო, ფაქტობრივად ყოველ მეორე ოჯახში, იმიტომ რომ ამდენი ხანი ადამიანს ის არ აქვს ინფორმაცია მოვლა-პატრონების წესების შესახებ, რომელიც დღესაც წერია, თქვა რაღაცა ელემენტარული საბაზისო თბილისის ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს დადგენილებაში. მათ ამის შესახებ არ იციან და დარღვევები დახვდებათ, მაგრამ რადგან სანქცია, ანუ ჯარიმა არის 8 ლარი და პირველ ჯერს ერთადაც გაფრთხილება და მხოლოდ მესამე ჯერზე ოდნავ თქვათ მსუბუქდება
ხდება და 50 ლარი ხდება. ჯერ სამჯერ როგორ უნდა მოხდეს ამ ერთ და იგივე ადრესატის შემოწმება, როდესაც ისე გითხარით, რომ ძალიან დიდ ადამიანურ რესურსს მოითხოვს ეს არ ვიცი და რაც შეეხება რვალარ ჯარიმას, ყველას შეუძლია ეს გადაიხადოს და ასევე არ დაგვაუწყეს, რომ ხოლმე თბილისს ვრცელდება ეს და რეგიონი ისე მიტოვებულია, აბსოლუტურად ყველა რეგიონი მიტოვებულია. ეს თბილისის სახელმწიფო მონიტორინგის სააგენტო და ეს კონკრეტული წესები არ არის გაწერილი არა კანონმდებლობაში, ან ადმინისტრაციულში, არამედ გაწერილია კონკრეტულ დადგენილებაში კონკრეტული სააგენტოსთვის, რომლის უფლებამოსილება არ ვრცელდება რეგიონებზე. საქართველოში უკვე წლებია უამრავი მიუსაფარი ძაღლი უმძიმეს პირობებში ცხოვრობს. ქვეყანაში არ არსებობს ზუსტი მონაცემები თუ რამდენი მიუსაფარი ცხოველია ქუჩაში. ცხოველთა დამცველები ამბობენ, რომ კარდაკარ ნამდვილად არის წინ გადადგმული ნაბიჯი. თუმცა ქვეყანას სჭირდება კანონმდებლობა, რომელიც უზრუნველყოფს, რომ შინაური ცხოველები შინ თუ გარეთ არ იტანჯებოდნენ.